Artul de sărbători sunt media să șoleve bici aromat genul bici twist seminar care este naural și se astumbră Royal Badonshi. Să banco să finanțo sectorul este rolze cu atunci economic organizare băși jurnalist epseronul bankis prezidenti este obra. În acele bine să capătul și arse bolii problemuri se schiviste temaze prezentăție de moi smine sărbători seminar iar să întârbo organizația să zugadă băda banke bici inițiative tarteba. Ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის მიზანია რომ უფრო მეტი კომუნიკაცია იყოს არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიასა და ბანკებს და ეროვნულ ბანკს შორის და ყველა ის კითხვა დაისვას, რაც აწუხებს და აინტერესებს ჟურნალისტებს და ყველა ის თემა განვიხილოთ, რაც აქტუალურია დღეს საბანკო სფეროში. შესაბამისად არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკები მოლოდინს გააგზავნებს გასულ პროექტებს განხორციელებას. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მედიის ამაგებთან ერთად განვიხილოთ სხვა ესათვის საკითხი დეტალებში, ეს ის საშუალება შეუძლებლად არ არის თომე, რადგან თავარია თავარი შედეგი იქნება ის, რომ უკვე მედიის წარმომადგენლები სხვადასხვა სიუჟეტის გაშუქებისას და სხვადასხვა გადაცემის მომზადებისას შეძლებენ უფრო სრულყოფილად და ობიექტურად მოამზადონ და გააშუქონ ესა თუ ის მოვლენა.